მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებათ რესტორანი თალაგვები და უკვდავი დუეტი ბუთქუნა და თამაზა. დიდი მადლობა მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მინდა დღევანდელი დღე კლარა ცეტკინთან არსებული ქალთა საერთაშორისო დღე მოგილოცოთ. ყველა ქალბატონს დღეს ჩვენს რესტორანში იმყოფება ფარმაცევტული კომპანიის წარმომადგენელი ქალბატონები და მათ მინდა განსაკუთრებით მოვიფერო და მიგულოცო დღევანდელი დღე და თქვენი ცნებათვით ერთი პატარა ლექსით შეგეხმიანებით. თქვენ რომ გიყურებთ ქალბატონებო, სული მღერის და გული იცინის, თქვენ ახართ ჩემი ნოშპა, გლუკოზა, ნიმესილი და სტრეპტომიცინი. გენაცვალეთ, გაგიმარჯვებთ ქალბატონებო. ასევე ვხედავთ ჩვენს სუფრას შემოუერთდნენ ციგთან მომუშავე სუსტი სქესის ქალბატონები და ასევე მინდა მე მათ ლექსი მიუძღვნა. თქვენ რომ გიყურებთ ქალბატონებო, სული მღერის და გული იცინის, მინდა გისურვოთ დიდხანს სიცოცხლე, მკერდის ქნება და დრაგოს ქიცინი. უღმესი მადლობა და ასევე სიმღერა მინდა მიუძღვნა დღევანდელ დღეს ქალბატონებს გთხოვთ. ქვეყნად ერთი ვამარტია, ერთადერთი წელიწადში, დღეს ქალები ქეიფობენ, კაცები კი დარჩით სახლში. გარს ვეტყვით ნუ რასოდეს, შედი ქალო ბუდგაშიო, დღეს ნუც იმას შევახსენებ, ქალი ვინც იკუხნაშიო. მარტი, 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 რვა მარტია, რვა მარტი, მარტულია მისი სული, წესიცა და ადათიც. აღარ მაქვს მაგათი, მაგრამ მაინც მიულოცოთ მშობლიური რვა მარტი, მშობლიური რვა მარტი. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მოусმინოთ თამადას და რას. კეთილო ხალხო, უღრმესი მადლობა დამწრე საზოგადოებას შემო უსაყვარლესო ქალბატონებო. მე დღეს მინდა დავლოცო ჩვენი ფარმაცევტული კომპანია. თქვენ ხართ ფაქტიურად ეხლა მე ერთი ვარ თქვენს კომპანიაში, ერთი მამაკაცი ვარ და რაღაცნაირად უნდა გამიზნოთ იუმორი იქით იყოს და მე მინდა ქალბატონებო დაგლოცოთ, გისურვოთ კარგად ყოფნა, სიყვარული, სიხარული. და მოდით მე მინდა ვთქვა როგორც თქვენი პროფესიიდან გამომდინარე ყოფილიყავით ასპირინივით, შუშხუნებით, ჩემო კარგებო, ნუროფენივით, დაბალსიცხიანები და ნოშპაშავით სპაზმები თუ სპაზმის მოხსნელები როგორც არის, გაგიმარჯოთ აბა გელათვალეთ. ნამდვილად გაუმარჯოს თამადის წარმოქმნას. აბა გაგვიმარჯოს გოგოებო. ვაიმე, გოგოებო, შეხედეთ, პროსტა ძლივს არ გამაჩნდა ნორმალური კაცი. ვა. დანრობული რაღაცნაირია. გაშლილი მხრები აქვს თუ მეჩვენება? უკაცრავად ყავასინებებთ. კი, ვინებებ. დამელოდა. რაღაცინებს, ძალიან მაგარი კაცი გამოჩნდა ძლივს. კაი რა. ძალიან. ვაიმე. გოგოებო, მე მინდა ეხლა თქვენი სადღეგრძელო დავლიოთ. დღეს 8 მარტია და რავი, ქალების დღეა და რა ვიცი, გაგიმარჯოთ და ერთად ვიყოთ და გაგვიმარჯოს და აი სულ ეს განწყობით ვიყოთ. მანანური დავლიოთ, ხო? მანანური რა არის, გოგო? გოგო, რა არის და ვახტანგური ხო აქვთ კაცებს და ჩვენ დავლიოთ მანანური. ხო. მაშინ მანანური დავლიოთ, ხო ყველა? გაგვიმარჯოს. არ გვაცვლის და მაგრამ კიდევ ითხოვს მოდის. ამაზე ქალბატონების სადღეგრძელოზე გაჩერება არ შეიძლებაო, ნათქვამია და მოდით, მე მინდა სიყვარულის სადღეგრძელო დავლოცოთ, თქვენ შემოგელოთ ჩემი თავი, მე ლექსი დაგიწერეთ, ჩემო. დამიჭირეთ თუ შეიძლება ჭიგერ ჩემო კარგო. ლექსი დავწერე. ძელი ღამე გავათენე, უნდა წაგიკითხოთ აუცილებლად. ქალბატონებს გეძვლებათ სიყვარულის ამბავში. ტანო ტატანო! გულწამტანო უცხო ტმარებო! სილფოკავებო, მომკლავო, ვერ საკარებო! წამ თვალნო! მისათვალო შებაზარებო, წოწლალ ბაგეო, დამ დაგეო, სულ წამარებო, გაფურჩხლულებო, ხორციანებო, ფახვიანებო, ფაშფაშა ტრაღიანებო, რაც არ მიყვარს. აი ეს მინდა რა თქვენ შემოგიყვართ. ელას ვალე. აი ეს ის რა მარტო, ელას აბა გაიგარე. გულაოდ ბოლომდე. მართლაც კარგი სადღეგრძელო იყო ბუსუსებმა გადაგადამე. ისე როგორ დავხედე ახლა ჩიმო თამას მართლა გაიქალები ქეიფობენ დღეს. არა. ამ სუფრაზე მინდა საზოგადოება მართლაც კარგია შეკრებილი, მაგრამ მე განსაკუთრებით დარას 1-2-ს გამოვარჩევდი. ახლა კი შემდეგი კომპოზიცია მანამდე დიახ ბატონი თამადა ითხოვს, მე მგონი კიდევ მას რა ქვია სადღეგრძელოს მოусვენოთ. შემოკეთილო ხალხო, მაპატიეთ. თავი შეგაწკინეთ, მაგრამ რა თქმა უნდა სიყვარულის სადღეგრძელოზე გაჩენება არ შეიძლებაო, ნაგრობია. ტრადიციები სიყვარულში და მე მინდა ერთი სადღეგრძელო შემოთავაზოთ, მანამდე ერთი ისტორია მინდა მოვაყოლო. ერთ მდელაზე ქორბუდა ირემი ბალახობდა. თავისი ნაზი კბილებით და ტუჩებით ბალახს იწკნიდა და უძებ. დაინახა რომ იქვე რაღაცა ფოტლებს რაღაცა გორა გაეკეთებინა და შიგნით რაღაცა უცხო სხეული თითქოს ფართხალებდა. ირემა იეჭვა და ეს ბოთლები ასე ვთქვათ, რქებით მიქექა მოქექა და აღმოაჩინო შიგნით ბერი კაცი იწვა, რომელიც სულს ღაბავდა შიმშილისგან და ირემა კაცი არ მოხვდესო და ადგა თავისი ბარკალი მოიჭრა, შეუწვა და აჭამა. მოდით, დიასახლისებს გავამარჯვოს ამ ჭიქით, თქვენ შემოგევლოთ. თქვენი ვახტანგი ბიძია თქვენ შემოგევლოთ. ქალბატონ დიასახლისებო, თქვენ ახარ ჩვენი დამპურებლები, გულაბო, ყველაფერი რაც არ არის, გავამარჯვოთ. მართლაც ძვირფასო ქალბატონებო და ბატონებო, ჩვენ ახლა ვხედავთ, რომ ჩვენს რესტორანს შემოუერთდნენ იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენლები და ამიტომ სიმღერა სრულდება იუსტიციის სამინისტროს საბესოსათვესო. სანამ დამიჭერმა ჩვენე მე დიპლომი ხარისხიანი ხელბურთილებს სულ მოასწრე არასდროს არის გვიანი პირველად იყო პატარა გოგონა გულულიანი დღეს კრიმინალებს დაეძებს ძულუკიანი პირველად იყო ოცნება მიტინგი მრავალგზიანი და ბრალდებისთვის შეიქმნა დაჭერებისთვის შეიქმნა სიყვარულისთვის შეიქმნა ძულუკიანი. დიდი მადლობა გაიხარეთ. ბიჭო, მოტკი რა მაინტერესებს ახლა? წერალო ხალი იყო, მოსული რამდენი მოქვს? იმან 20 ლარი მომცა რა. 20 ლარი და მეორე რო იყო შავთმიანი მოსული, იმან 30. და ქერათმიანი რო იყო მოსული? იმან 100 ლარს ფეხი არ მოუცოლა კაცო გაჩერდა. სერიოზული. აუ, უკაცრავად. თუ შეიძლება, აი ეს წაიღეთ. აი ესეც წაიღეთ. და თქვენი ღიმილი დატოვეთ. პუხ, შეგენაცვალე. რასაც ფიქრობ, ხო? ის აუცილებლად აღმოაჩინო. მაშასე, შემდეგი ჩვენი კომპოზიცია კი გაიჟღერებს ჩვენი სტუმრების Раз, два, три, четыре, пять, шесть, семь. Раз, два, три, четыре, пять, шесть, семь. Раз, два, три, четыре, пять, шесть, семь. А, молодцы. Цветанула в море, шли облака на юг, пальмы над головою, вияли как в раю. Женщина без остатка, женщина для любви, таяла словно воск в руках моих. Марджанджа, Марджанджа, где же ты, где? Волны ласкают усталые скалы. Марджанджа, Марджанджа, где же ты, где? Тонко блики на воде. Марджанджа. ზღოთ, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ერთმანეთს ბრავო, ბრავო. დაუბრუნდეთ თქვენ. ბრავო. ერთმანეთს ავედით კეიფობთ. მოუფრთხილდეთ ერთმანეთს. დაუბრუნდეთ ჩვენი დისლოკაციის ადგილებს. აუ ძიებო! თუ შეიძლება ერთი საღვეგრძელო რო ვთქვა რა. კი ბატონო, ჩვენს ფაქტიურად დედოფალს, ქალბატონ თამარს უნდა რაღაცა სიტყვა თქვას. ჩვენი დირექტორის მეუღლეა. თუ შეიძლება. დანის ფილიალიდან და თითო სიტყვა არაჩვეულებრივი ქალბატონი. ჩვენ შემოღელოთ. ჩემი ვაი დედა, კი. აუ მომერა. გისმენთ. დიდი მადლობა. მოусმინოთ. მე მინდა ერთი სადღეგრძელო შევსვა თუ შეიძლება. როდესაც ღამის სმენაში აფთიაქში ვმუშაობდი, შემოვიდა ერთი ხნიერი კაცი. მკითხე რა გნებავთქო. მან მითხრა წამალიო. რომელი წამალი თქო? სიყვარულის წამალი, რომელიც 78 წლის მანძილზე ჯერ არ მიმიღიაო. მივედი. ჩავეხუტე, გულში ჩავიკარი და ყურში ჩავჩურჩურე. ნუ გეშინია, პაპა, შენ უკვე გეწვია სიყვარული მეთქი. და მე მინდა აი ამ ჭიქით, ჩემო მეგობრებო, სიყვარულის იმ ერთადერთ ვირუსს გაუმარჯოს, რომელსაც ვერც ერთი ფარმაცევტული კომპანია ვერ კურნავს. მართლაც სუხში ჩამწდომი სადღეგრძელო და სიტყვები მე სიმღერის თავი ფაქტობრივად აუ გავჭედე დალია ცოტა და არა უშავს გავჭედე ჩემ თავს გავჭედე გოგო და ეხა უნდა ვიმღერო თუ შეიძლება რა აუ თამადა იმის ამღერეთ რა ერთი აი იმღეროს ქალბატონი თამარა წავიდა. To my beloved right, want to show you that I do want to say, come in, Robert, to show you wrong. I dance to shake and want you know me, live and want to play. I do want to show you, love me, give it mine in what you show me. Share you, love me, love you, love me, love it, love it, love it, love it, love it to know, love it to know, love you. Satan go, hee hee, ha ha, hoo hoo, hoo hoo. ნამდვილად დასაფასებელია სუსტის სკეპსის. ქალბატონები ამ კონკრეტულ შემთხვევაში ძვირფასო მეგობრებო მინდა აღვნიშნოთ დღევანდელ საღამოს რას გვეტყოდი ბატონო თამას თქვენ? რას ლაპარაკობ გახედე ბიჭო, სად იხედები მე ნუ გიმეღურებ, შეხედე რა ფეხები აქვს. რა თეთრი გულმკერდი, რა კურტუმო. ვიზე მეუბნები შენ კაცო? წიწილაზე კაცზე როდევს. ასე არის ეს კაცი იყოს შემიკა. შეაიტანა მთელი ორგანიზმი ფაქტიურად შეიძლება ითქვას. ხალხი ჯავსობს, მე მღერი ვარ რა მომღერებს. სიმღეროთ მაშინ თითო სიმღერას. კარგი, წავიდა. ქვენთან დღეს ვინც არ არის, გაისუფრე გამაზა და გიმღერით ყოველთვის ნიშანდობლივ თამაშს და ეშხიანო ქალებო, თქვენთან ჩამახუტუნა, შემოგევლოთ ყველას მამრობითი ბუთქუნა. თქვენთან არასდროს ვიწყენ ვერთობი დავხალისო, თქვენს გამო მიყვარს მე დედაბუნება. ქალია სუფრაზე მშვენება და სილამაზე, ქალია ცხოვრების დიდი წუნება. ატარებენ. ავიდა, ვაგონი ჩარტე, ვაგონი მიქნე. სად მიმყარა მადარებლის ლიანდაგ, სად გარბიან ჭრელი ხომის რიგები, არ მოусმენ აღვარავის სიამაყს, არ ვინანებ შენს გვერდით რომ ვირექი, ვერ გავიგე სად იყავ. ბიჭო არ გამაძლეს ტყავი, ვინ არიან ეს? აუ ეს კიდე მოვიდა. ერთი წუთით ზურიკო. არა ვარ ზურიკო კაცო. ბიჭო რა? არა ვარ ზურიკო, ქალბატონო თამარ. მოვიდეს თქვენი მეუღლე კაცო და ბიჭო მეუღლე კი რატო არ მეცეკვე? ახლა შეხვარ უბერავ ბიჭო რატო გამიში ვაგონი რა თმიდოდა? კაცო ქალბატონს ცეკვავდით და ახლა ესეთი ამბავი. რა ცეკვავდი? ნერვები გინდა რომ მომიშალო? გაგინდა ქალბატონო. მოვედი ხო ცეკვავდი და სადღაც მიხვედი და ვიღაც იმებს ვიქნები. ქალბატონო მართლაც რო ვაგვირდები. დავждე და დაისვენეთ. მე მინდა რომ ახლა იმინა პანიკები ავტეღო თუ რა? მე მიკეთებ მაგას. რას გიკეთებ? რა გინდა კაცო დამანებეთ. დაბძანდი დაისვენეთ მოდი კაცო. ბოდიში. ბოდიშის მოხდით. მოიზე დაისვენეთ. მართლაც არის. რა არის? შენ იცი რა ზომამდე მიხვედი რომ ხელი შეგეხო რა. ქალბატონო დასწრდით ძალიან. ხეთმად ერთი თვამარტია. ერთადერთი წელიწადში. აი შენ და უარეს.